პრემიერმა აღნიშნა, რომ ძალიან ბევრ საკითხზე არსებობს კითხვები, მან ახსენა ლაფანყურის ოპერაცია, მას არ უთქვამს, რომ საქართველოში ტერორისტების წვრთნა მიმდინარეობდა, მან გამოთქვა ეჭვი იმის თაობაზე, რომ შეიძლება ლაფანყურის ოპერაციაში ჩვენ ჯერჯერობით ყველაფერი არ ვიცით და შეიძლება ვთქვათ ისეთი ინფორმაცია მივიღოთ, რომელიც ნამდვილად არ გვესიამოვნება. ეს იყო მხოლოდ რაც მან თქვა, მას არ უთქვამს, რომ საქართველოში ტერორისტებს ამზადებდნენ, მაგრამ ისიც თქვა, რომელიც ასევე ზოგადად შეგვიძლია ზოგად კონტექსტში განვიხილოთ, რომ ნებისმიერი რამ, რაც არ უნდა მოხდეს ჩვენს ქვეყანაში, ჯობია გამოვიძიოთ ჩვენვე და ეს არ გააკეთოს სხვა სახელმწიფომ. თუ კი ჩვენ თვითონ დავინახავთ ჩვენს შეცდომებს, ჩვენ თვითონ ვეცდებით, რომ გამოვიძიოთ ყველაფერი, რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში და გამოვასწოროთ, თუ კი რამეს ისეც ვიპოვით, რომელიც გამოსასწორებელია, ეს ქვეყნის იმიჯს ზიანს არ მოუტანს. მაგრამ თუ კი ჩვენ თვალს დავხუჭავთ ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე, ვერ დავინახავთ საკუთარ შეცდომებს და არ ვეცდებით მათ გამოძიებას და ამას ჩვენს მაგივრად სხვა გააკეთებს, ეს ნამდვილად დააზიანებს ქვეყნის იმიჯს. ეს იყო პრემიერის გამოსვლის დედაასრი. პრინციპულად გამოძიების საკითხში მე ამ მიდგომას, რომ როდესაც შენ თვითონ იძიებ რაღაცას, ეს ქვეყნის იმიჯისთვის დადებითია. ამაზე მქონდა მე აქცენტი და ამაზე ქონდა პრემიერს აქცენტი და აბსოლუტურად ვეთანხმები და ძალიან გამიკვირდება, თუ კი თქვენ ამას არ გაიზიარებთ. რაც შეეხება იმას, თუ კონკრეტულად რა ეჭები არსებობს, რა საფუძველი აქვს ამ ეჭვს და ასე შემდეგ, ეს არის გამოძიების საკითხი და არავის ამაზე მეტი არ უთქვამს. მე პირადად აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ არაფერს ტრაგიკულს ამ შემთხვევაში არ უნდა ველოდეთ და მე ვერ წარმომიდგენია, რომ ჩვენ მივიღოთ ისეთი შედეგი, რომელიც ჩვენს ქვეყანას დააზიანებს. ხოლო რაც შეეხება ეჭვებს, იგი პირველად რამდენთაც მე ვიცი, ომბუდსმენმა გამოთქვა და ამ ეჭვებს აქვს თუ არა რეალური საფუძველი, ეს გამოჩნდება მას შემდეგ, რაც დასრულდება გამოძიება. და განცხადებას გამოძიების დასრულებამდე თუ მას მერე, მე მგონი არც დაზიანება შეუძლია და არც პირიქით არავითარი დივიდენდის მოტანა მთლიანად ამ პროცესისთვის. რაც შეეხება უსაფრთხოების დოქტრინას, იქ არავითარი ცვლილება არ განხორციელებულა. საფრთხეების ნაწილში ისევე არის აღნიშნული ის საფრთხე, რაც აქვს ჩვენს ქვეყანას, რაც არის მისი 20%-ის ოკუპაცია და ამის გამო შექმნილი ვითარება. იქ არის მხოლოდ ერთი დანამატი, რომელიც ეხება პრაგმატულ მიდგომას და საქართველოს სურვილს გაუმჯობესოს რუსეთთან ურთიერთობები სწორედ იმ მიმართულებით, რომელზედაც მე ვილაპარაკე. არა პოლიტიკური მიმართულებით, არამედ ეკონომიკური, სავაჭრო, ჰუმანიტარული და ასე შემდეგ. ჰუმანიტარული მიმართულება სწორედ აი წინაშე კითხვაზე პასუხი ვიზების გამარტივების თაობაზე. რაც შეეხება, ასე რომ მეტი ცვლილება ამ დოკუმენტში არ არის. დოკუმენტის მუშაობაში ჩართული იყო ყველა უწყება, ვისაც ეს ეხება, მათ შორის საგარეო საქმეთა სამინისტრო. დოკუმენტი არის გადაგზავნილი უშიშროების საბჭოში და რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი, არც იქ წინააღმდეგობა ამ დოკუმენტს არ შეხვედრია. შესაბამისად სასურველია, რომ მას მიეცეს ის მსვლელობა, რაც არის აუცილებელი პრეზიდენტის ხელმოწერის სახით, რომ დოკუმენტი შევიდეს ძალაში. მასში არის მხოლოდ ეს პატარა დანამატი.